ხომ ამის მინე ყურადღება. გიოსელი და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი უკვე 10 წელია სტუდენტურ ლიტერატურულ კონკურს შემოდგომის ლეგენდას მართავენ. წელსაც რა თქმა უნდა გამართა, წელს ჟიურიმ გამოავლინა 10 ფინალისტი, რომელიც იმპროვიზირებულ ტურში გადაინაცვლებენ და კახეთში ახალ ნაშრომებს შექმნიან. გურანდა ავალიანმა მოგვიმზადა სიუჟეტი, რა თქმა უნდა. მოგვიმზადა სიუჟეტი და შეგვიძლია ვნახოთ და უფრო დეტალურად გავიგოთ ამ ყველაფერს. გაჩვენეთ რა. ყოველი წლის ამ პერიოდში სტუდენტური ლიტერატურული კონკურსი კახეთს მასპინძლობს. ტრადიცია ამჯერადაც არ დარღვეულა, რაც იმას ნიშნავს, რომ შემოდგომის ლეგენდა 2018 ყველაზე მნიშვნელოვან და საინტერესო ეტაპზე გადადის. მონაწილეები ორგანიზატორებთან და ჟიურის წევრებთან ერთად რამდენიმე დღით ახმეტის რაიონს, კერძოდ კი ბაბანეურის მარას ეწვივნენ. კონკურსი წელს საიუბილეო თარიღს აღნიშნავს. უკვე 10 წელია, რაც ჯეოსელი და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს განვითარებისა და წინსვლის საშუალებას აძლევს. ძალიან საინტერესო ახალგაზრდა მწერლები აღმოაჩინა ამ პროექტმა წლების განმავლობაში და სწორედ ეს მიუთითებს იმას, რომ წელს მე-10 იმართება მრგვალი თარიღი, ასე ვთქვათ, საიუბილეო და ამას ისიც ერთვის თან, რომ ძალიან ისეთი სიმბოლური დამთხვევაა, რომ წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის 100 წლის იუბილის წელი და ამ ფარგლებში მოიქცა სწორედ შემოდგომის ლეგენდაც. ყველა წელი იყო ძალიან საინტერესო თავისებურად, ყველა ნაკადი იყო საინტერესო თავისი დამახასიათებელი თვისებებით, დეტალებით. ჩემთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია რაღაცნაირად ამ პროცესებზე დაკვირვება, იმიტომ რომ თითოეულ წელს რაღაც სხვადასხვა თემები იკვეთება და სიმართლე რომ გითხრათ, სულ ველოდები ხოლმე აბა წელს რა იქნება, რა მოხდება, როგორი ნაშრომები შემოვა. კონკურსების არსებობა, მითუმეტეს ლიტერატურული კონკურსები ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტებისათვის, იმ ხრივ რომ რადგან პირველ ნაბიჯებს დგამენ იმ სფეროში, რომელშიც სავარაუდოდ უნდათ რომ მომავალში ბედისადან, არის კარგი გამოცდინება იმ ხრივ რომ გაიგონ შეუძლიათ თუ არა წერა. სლევანდელი საიუბილეო ლიტერატურული კონკურსის შემოდგომის ლეგენდას თემა გახლავთ დიპლომები. მთელი დღის მანძილზე მონაწილეები ამ მომენტს ელოდნენ. პროექტის ავტორებმა და ჟიურის წევრებმა კონკურსანტებს საპასუხისგებლო და საინტერესო თემა შეურჩიეს: დიპლომები. ლევანდელი საიუბილეოს ვთქვათ შეკრება, რომელიც გვაქვს აქ, იქნება გამორჩეული თავისი ძალიან საინტერესო დავალებით და ვარაუდ უფრო გაგრძელდება ეს კონკურსი და უფრო პოპულარული გახდება. იზრდება რაოდენობა მონაწილეების, თავისი სახელი და ბრენდიც გახდა შემოდგომის ლეგენდა. ლიტერატურულ კონკურსში მონაწილეობის მიღება შეეძლოთ საქართველოს მასშტაბით არსებული ყველა აკრედიტირებული უნივერსიტეტის სტუდენტებს. კონკურსი ორ ეტაპად ხორციელდება. წელს პირველ ტურში 200 მეტი მონაწილე ჩაერთო, მათგან ჟიურის წევრებმა 10 ფინალისტი გამოავლინეს. ჟიური 5 წევრისგან შედგება, მათ შორისაა დათო ტურაშვილი და ლევან ბერძენიშვილი. არის ძალიან დიდი თანადგომა საერთოდ ლიტერატურული პროცესის, არა მხოლოდ ახალგაზრდული, არც საერთოდ ლიტერატურული პროცესის. როგორც წესი, აგერ 10 წელი გავიდა და ძირითადად ახალი სახელები, ვინც ამჟამად ყველაზე მნიშვნელოვან როლს ასრულებს თანამედროვე ლიტერატურაში, ეს არის ადამიანები, ძირითადად ყველაზე სარეკლამო, მაგრამ ძალიან დიდი წილა სწორედ ისინი ყოფილი სტუდენტები, ვინც ამ კონკურსში იღებდნენ მონაწილეობას და ვინც აქ იწყებდნენ თავიანთ დიდ ასპარეზ, ლიტერატურულ ასპარეზ. კონკურსის წესების თანახმად სტუდენტებს ზუსტად 12 საათი აქვთ იმისთვის, რომ ერთი კონკრეტული თემის შესახებ შექმნან ნაშრომი. დავალება საკმაოდ რთულია. ჩვენ დაგვირიგეს სხვადასხვა პერიოდის არქივიდან ამოღებული დიპლომები, რომლებიც მისმაფლობელებმა გარკვეულ მიზეზებს გამო არ გაიტანეს უნივერსიტეტიდან და ჩვენ გვევალება ამ დიპლომების პატრონების ისტორიები მოუყვეთ. რაც ერთი მხრივ ძალიან საინტერესო და ჩვენ ისტორიაც უნდა გავაცოცოთ, უნდა გავითვალისწინოთ ის ისტორიული პერიოდი. შემოდგომის ლეგენდა 2018 შემაჯამებელი საღამო და დაჯილდოება დეკემბერში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართება. შეხვედრაზე წიგნის პრეზენტაციაცაა დაგეგმილი, რომელშიც გაერთიანებული იქნება საკონკურსო ნაშრომები. ჟიურის წევრები სამ გამარჯვებულს გამოავლენენ, რომლებიც უნივერსიტეტიდან ფულად პრემიასა და ჯეოსერის ფლობელი კომპანია სილკნეტიდან სპეციალურ პრიზებს მიიღებენ. ასევე აღსანიშნავია, რომ მომავალი წლიდან სტუდენტური ლიტერატურული კონკურსი ახალ ეტაპს იწყებს და უკვე წინანდალში დაიდებს ბინას.